Zalkaši kartuli ოცნების აქტივისტი ედუარდ პეტროსიანი დააკავეს თეთრიწყარო სასამართლომ მას 99-იანი პატიმრობა მიუსაჯა. Kartuli ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პეტროსიანი რაიონში ავტორიტეტით სარგებლობს. Დაკავებული ადვოკატის დარიელ შარაბიძის თქმით კი სასამართლომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. მოსამართლე მიიღო მინდა პოლიტიკური გადაწყვეტილება. Საქმე ეხებოდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას 176-ე მოხს, რომელიც ითვალისწინებს როგორც ფულაჯარი მას 100 ლარის ოდენობით, ასევე მაქსიმუმ 99-მდე ადმინისტრაციულ პატიმრობას. მიუსაჯეს 90 დღე ადმინისტრაციული პატიმრობა. შეთითხნეს საქმე თვითონ, ვინაიდან აქტიური წევრი იყო ჩვენი პარტიის, არის ზონის კოორდინატორი. Სომხებში სარგებლობს ავტორიტეტით. დიახ. ყავს დეპუტატობის კანდიდატიც. დიახ. სომეხი პიროვნება, აიგმელტონიანი. დიახ. და გამოგვითიშეს ვითომ თავის გუაში თავიდან ბოლომდე, რომ არ მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო მარათონში. ყავს მოყვანილი ყალბი მოწმეები, არაფერი არ დაუშავებია.